საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. ნუ რა არ მიერქისთავენ რა ქვია. როგორ ხართ? მე რო ცოტა ჩემო გამოიწე და იძანა. მე აღარ გამოვჩდები მერე. როგორ ხართ ჩემო თმილებო და ტკბილებო, როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ? მეჯავრებ ახლა იქ რომ მათოსას იმდენად ჩემ გულზე თოსა. რა ხდება თქვენსკენ კარგი და ცეცხლი არ ახალი? ჩანს, ვერ ვეფარები. მაგას სამაგიერთ თავს ხო ხედავ? ვაიმე დედა ვერიკო როღებში მყავდა დედა რა ვაიმე ერთი წელი ხალხნო რაჭაში ვიყავი. თოვლი იყო, იცი რა მხელა? ო ნეტა აქ თოვლის. ორსართულიანი სახლს აცდენილი იყო, წარმოგიდგენია, გაერთიანებული იყო სახურავი და გასავლელი. დაიცადე. მერე კიბეები ასე, ქვემოთ პირველ სართულზე ვერ შევდიოდით სახლში, ასე. რა იყო, სულ არ და რა ფაგვენთო სულ გიორგი? ხო. შუქები არ იყო გიორგი, ამ თოვლში რა შუქი იქნებოდა, დაწყვიტა ყველაფერი შუქმა. მაშინ ისედაც შუქები არ იყო და. როგორ არ იყო მაშინ იყო არა, არა, გიორგი. იმ მომენტში იყო კაცო, ეს ხო, ხო. ნახევარ იმაში თუ არა, ჩემ პატარა ბავშვობაში იყო. კი, როგორ არ იყო დენი? იყო, იყო. დენი იყო, მაგრამ რო წამოვიზარდე მერე აი 90-იანებიო თუ რაღაცა რო არის რა. იმას მაშინ არ იყო, როცა გაჭირდა ცხოვრება თორე მანამდე ქე იყო. თო ასე კიბეები იყო, კიბეები გამოვჭერით გიორგი, რომ ჩვეულებრივი კიბეები. ბაბუა. ასე, ბაბუა ჩემმა, ხო, გამოვჭერა ბაბუა. ჩვეულებრივად გამაგრებული იყო გიორგი. გაყინული, გაყინული. გაყინული. დედა, გაერთიანებული იყო. აღარც ფანჯარა ჩანდა. რა ხმა იყო? გიორგი, ფანჯრიდან რომ გამოიხედავდი ასე, აი. ჰა? აი აქ რო არაფერით კაცო. ხმა იყო რაღაცა. კი. არა კაცო. და აი როგორ მოხდა ვაიმე დედა, ერთ დამტოვე და იმ წელიწადს ისე რა მხელა მოთოვა. აა ვიღაცა ისვრის. მიდი აბა დააპაუზე, რაღაცა უნდა გითხოვ, თორე დაგვავიწყდება. რა? რაღაცა უნდა ვთხოვ. არა, არა, არ დამავიწყდე, არა, არ დააპაუზო. ხო და თოვლზე აი ეს გაგვახსენდა და გიორგი, ფანჯრიდან რო გაიხედავდი, ასე პირდაპირ თოვლი იყო ასე ფანჯარაში ასული. ვერო. გარეთ კი არაფერი ჩანდა. გახსოვს ეს მე ვიყავი აქეთ და ვერიკო მყავდა კიდე რაჭა. რაზე ვიყავით რა, ხო ახლა არ მინდა რომ მოვყვე დიდი ისტორია არის ყველაფერი ხო და მამაჩემმა ღორი დაკლა. ღორი გახსოვს ვერო და ზალიკო წამომიყვანა უწერიდან. არ იყო გზა. ხო, ტრაქტორით აი წმენდამდე. იცი ასუფთებდა და საწყარმა სოზარამ წამიყვანა ნელიო, წამოდიო, მაგრამ ნერვიულობდი მე. ვერიკოს იმას იქ ამ ყამტს მეთქი და სულ ფანჯარაზე და მერე ლუდა მოთხრა რომ სოზარიო წაყევიო და ივლითო აკო რომ მიხვალ თუ აკო რა და წავედით ან მოიხედეთ ზალიკო მოდიო და საგლოლოზე იქ რო გადიხარ ძვავები რო ჩამოდის ხოლმე იქანა და კარგად იქამდე მივედით და ზალიკო მოდიოდა ასუფთებდა გზას. და მერე უთხრა სოზარიმ რომ მოისო რა ქვია. ამანაც და ამანაც. ეს არისო რა ქვია. სოზარი მოთხრა რომ ზალიკო მალე ხო ამახლო მე აქედან უნდა დავბრუნდეო, უკან უნდა წავიდეო და წავალთო ნელა-ნელო მიავიყვანაო. სახლამდე ხო მიმიყვანათ მიგოტო ეს სახლამდე იქვე დაბლა გააჩერა იქ. მოი და შევედ მივდივარ და არავინ არ იცის რომ უნდა მივიდე. ხო, არა. და ზიან ბაბუა და ვერიკო მაგიდას. ბებია სად იყო? ბებია ალბათ გარეთ იყო თუ სად იყო რა მარტო შენ და მამაჩემი ჯერ. ვაიმე რო დამინახა ვერიკომ და დედა, დედა, დედაო, მოი დედა მალე პეთა. ამ მამაჩემა რო დაიღო თავი და ტირის, ტირის, ესე იგი მაგარი თოვლი იყო. ვაიმე იცი რა იყო. რანაირი თოვლი, თან ღორი ყავდა ყიდაკული და ნაწლავი მოუხარშია და იმას დაჭამდნენ. ბაბუა და შვილიშვილი, ვაიმე დედა. ჩვენთან რაჭაში ნაწლავები იციან ღორის მოხარშვა. გარეცვა კარგად რა თქმა უნდა და აბა ისე ხო არ რეცხვავიდა. ხო, ბევრი რეცვა. აბა ისე ხო არ მოხარშავდნენ რა. რეცვა რა ალიოშა მოკვდა მე ნაწლავი არ გამიკეთე. ბევრი რეცვა უნდა გიორგი. ხო და ეგრე რა ვიცი. მაგარი თოვლი იყო, მაგარი. მერე კიბეები ქონდა კი გაკეთებული. მაღლა მაღლა მეორე სართულიდან ჩვენთან ისე გადააბიჯებ და გადახვიდოდი. ზაბორები საერთოდ არა ჩანდა. ახლა სადღა არის თოვლი. ზაბორი ვაფშე არ იყო, ზაბორში აღარ არის გაერთიანებული იყო, ეს ზაბორს იყო რამხელაზე აცილებული იცი თოვლი. აღარ არის. როდის დადნა მერე? თოვლი აღარ. მერე აი ჩრდილში, გიორგი, აი ჩრდილები რო იყო, გიო. ჩრდილში წარმოგიდგენია, ჩრდილში კიდე ის ზაფხულში კიდე ის იყო თოვლი, იმხელა თოვლი იდო. მერე სასწალმა დედა ჩემმა იცოდა რო დნებოდა უკვე თოვლი, ეზო უნდა მომშრალებიყო და სუცუვი გაჩეხდა და ბექში ყრიდა. ჩვენ ბექი ხო იცით, გადაყრიდა ხოლმე, რომ ყველაზე მალე მოუშლებოდა ეზო. მე რას აკეთებდა იქ ჯერ ვიცი ის. ისე მართლა რა ლამაზი ადგილია ეს, ა? ა? ლამაზი ისალე რა ქვია. კი, მართლა მაგარია. ისალე რა ქვია. ფანჯრები გაქვს ირგვლივ და ბუხარი და დივანზე რო ზიხარ. ხედი ეგ დივანი. თან გარეთ რო თან ნაძვის ხე. ვაიმე რა კაია, ნაძვის ხე, ნაძვები გარეთაც. აქაც ნაძვის ხეა. აი აქაც მორთულია. ხო. აი ვიღაცა რო იჯდეს მაინც კარგია. ლამაზი ადგილია. ხა ვინ დაჯდება ახლა მათ? წავიდეთ დავჯდეთ ხალხო. აი სახლის დივნები გვაქვს. სახლის კარგი იქნება კი ბატონო. ქვით არის გაკეთებული აქ ბუხარი და ხო. მაგრა ქვით. თან რა ლამაზია. აქ ზაფხულშიც კარგი იქნება სხვათა შორის. კი. მწვანე. მწვანე მე შემოდგომა. ნაცვია, ნაცვი. ლამაზია. ახლა რო ახტეს და დახვდეთ იქ პირდაპირ გიორგი თავის. თავისი კამერიანა. ბარემით დავჯდებით და იქ გვექნება ფონი. ბარემ. იქ რო ვიყო არ დავჯდები, გარეთ გავარდები პირდაპირ. ვაიმე დედა გიოს რა უყვარს. პირდაპირ თოვლში. თოვლში. რო წავიდოდი რო წყალზე აუ თოვლი როგორ მიყვარს. ჩაკვლებდნენ და ესე ვიცხოზე და ასე უნდა გეჭირო ორივე დრო. ამოვიტანდი ამავე ცოტას დავისვენებ სახლში შეიძლება ვთქვა დამეღვრებოდე ეს წყალი კი ვაიმე დამანებე თავი. აუ რა საშინელებაა. იმიტომ გამოვიქეცი, მაგრამ მამაჩემმა ტკუილი კი არ მითხრა. დედის და მამის წინო კვიცი რო წახტება, ანთეხს მოიტეხს არ ხეცო მოიტეხე. რას მორბოდი მერე? ხო, რას მორბოდი? არ მძოდა მაგ გამარჯვებაში რა. არ დაუჯერეყი და კი ამ სამუშოზე ვიმუშავებ მეთქი ფაბრიკა იყო, აბა. ჩამოვედი და ვიყავ ბიძაჩემთან. მაგრამ რა გინდა? მალე რომ მოვლდი. მე რა ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი. კარგი იყო ისე კარგი, აი იქ ხო დიდი თოვლობა იყო გიორგი ყველაფერი, მაგრამ დღესაც რო იქა, არა ყველა რო იქ იყვნენ ჩემები და სულ ყველა ისა, იქ მირჩენია აი ყოფნას. აი ყოფნას. მე ისე მიყვარს, რომ მიყვარდა, მაგრამ ახლა აღარ მიყვარს. ძმები აღარ მიყვარს ახლა. ძმები მე აღარ ამყავენ და დედ-მამამი აღარ ამყავს. სამაგიეროდ ძმისშვილები ხო გყავთ? ძმისშვილები ღმერთმა არ ბრალიყე და კარგად ამყოფები. კი მყავარ, მაგრამ მე წავეღები აღარ მინდა. დამცხადში ხარ, რომ არაფერი მაქვს ფრთხილე. დავიკუდე. რაღაც უნთება აი პიჩს მერე? დავიკუდე ჰა. სვიტრია. რაღაც უნთება იქ პიჩს? უნთება, აბა გარეთ გადი რა ვარი ყინვა არის. გამომქრალია რა. რა ქნა ვერ იყო დაინა ცუ ჩაქლა მაქვს რა. ხალხნებო. რა კარგია. აბა. თოვლი, მართლა თოვლი. რა ვარი ის არის რა ქვია. ჰაერი მოდის ძალიან მაგარი. ჩაისუნთქეთ ხალხნო. თქვენთან მოდი ის. ჩაისუნთქეთ ხალხნო. ლალოსთან რო ვიყავით გიო და რო გაყურებ ისა გიო მეთქი ბევრი ისუნთქა. ვაიმე რა კაი ჰაერია ღმერთო. ჰა. კაი ჰაერია თქო. მაგარი. თან შემაღლებულზე რო ვარ და რო გადმოდგები და სუნთქავ. აუ რა კაი ჰაერია. ან ხსნის მთელ ფილტვებს. თუ ჩაკეტილობა გაქვს გაგიხსნის ეგრევე. რაჩა მაგარია. რაჩა რაღაც პირდაპირ ყურში მაქვს წკაპაწკუპი ამ ცეცხლის. ისა ხალხნო რა უნდა გითხრა, ყველა იმას ვერ ამ ხელას კი აღარ ათობს. არა, აი იცი რა არის? ყველა მხარეს თავისი ხიბლი აქვს. რა თქმა უნდა. თავისი სილამაზე აქვს ყველას. ყველას, რა თქმა უნდა. როგორც. ადამიანია რომ თავის ხიბლი ყველას აქვს, ისე არის ბუნებაც. ყველა იმას რა ქვია, ყველა ქვეყანას აქვს თავისი კუთხეს და ქვეყანას. ყველა ქვეყანას აქვს თავისი ისა რა ქვია. ხიბლი. პეცი. ორზე რაღაცა. რა მჭირს? რა რა. მიდის თუ მე მომეჩვენა. ყურზე რაღაცა რომელი ვაგონს მოყევი? ყური მოწინწკლებული აქანა. ყური მოიფხანე გიორგი, მოწყავებული გაქვს. ნუ აი კოტა გიორგი, შენ რაღაცა გაიჩენ მაყურებელს. ყურზე პატარა წითელი ისა გაქვს. ესე ვქენი რომ შევ. ესე შევიყოვე. რატომ? ის განლუჭებული მაქვს? ისევ? არა, ცოტა ოდნავ უმნიშვნელოდ. შენ შემოვიწყი ხალ დილას წეღან ხარ ამაში პირდაპირ. კუბიკი. რა წარია? აბა. უცბად დავარტყი და უცბად ის კუბიკი ავარდა ჰაერში. მოძრო. ზედ ქონდა. არადა. ხო. ზოგი მაგარია. რა? ეგ ისა რა ქვია. კუბიკი? პადონი. ხო, ზოგი პადონი. ვაიმე ზოგი იმნაირი მაგარი არც არ ატყდება. იმნაირი რეზინივით არის ზოგი რომ ზოგი კიდე რო დაარტყა იშლება. მომტანმა გაიხაროს. რას ეძებდე და? გაჩერებული ვარ კეგით და. სულ რაღაც მაიკას უნდა დაეძებდეს ეს ქალი. რა არის გრძელი ისა გაქვს ვერ უყურებ ჩაიშვ. ახლა კიდე არ დამინახო თუ გამოგე. აი ეს ეგ მე ზაფხულში. მოაბრუნე რა წერია? ხევისფერი კოჩა. ეგ იყოს. მაგნაირი მაქვს ოღონდ თეთრი. სად ჩავდევი აღარ ვიცი. ხო ეს ეს. ეგ კაია, ეგ მინდა. ზღვაზე მიდიხარ? ცოტა რა ვიცი, უნდა დავიკლო და პლაჟზე. კარგი იქნება. ეგეთი ხო გაქვს თეთრი? აი ეგეთი, ეგეც კაი იქნება. აი ეს კაი. ეგეც კაი იქნება. ეგ ჩავარაგებ. ეგეთი ვიცი ციხეში ეცვათ ადრე. რატო არ იცვამ მე? ცხენია გოგო ეს რანაირად ჩავ. რა უნდა ჩაიცვას ბიჭის არის? არ არის ბიჭი. კი რა. ხო, მაგრამ არის. ლუკასია თუ ლუკასი. სამუშაოზე კი რა უშავს, მაგრამ აი ისინი ჯიბეებია და სოი ბიჭივით ხო ჩაიცვა კაი. ვერ ჩავიცვამ. მოიცა ჩაიცვი, ბევრ ფულებს ჩაილაგებ. ვაიმე, ფული მომეცი და სად ჩავილაგებ? აქაც ჩაილაგებ, აქაც, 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 აქაც. ჩავილაგებ გიორგი ფულებს შენ ფული მომეცი. სად ჩავილაგებ ქე ვიცი. ეგ არის პანჩო. გასინჯე რამე ხო არ დოლარები ხო არა ეს შიგნით. ეგ მაგაში. ერთი წუთი უნდა დავიცვა. ეგ ასეთი რაღაცეები. პანჩო, პანჩო. რა არის უაზრო. რა არის ეგ? ვაიმე ჩემი მოდი რა ჩემი. რა არის არც ჩასაცმელი ის არ არის რა ქვია. ზედა და არც არაფერი რა არის ისა. აუ ქუდი წამოიყურე. ქუდი ბიჭივით ხო გინა? სოი ბიჭივით არის. რატო თბილია იცი? ვაიმე მოხმა რა მიყო ისე. უნდა ჩაიცვა გრძელი ის და მერე ეს რა არის ახლა რა? ეგ მოიცი რაღაცა გაქვს. ამას არ ჩავიცვამ რაც გინდა იყოს ა? ჰა? მე რა ამისა რაღაცები არ მიყვარს. მე სხვას ვახდენ ამისანა რაღაცებს და მე ვერ ჩავიცვამ. ისე სხვათა შორის ზოგი ტანსაცმელი მაგალითად საკუთარ თავზე შეიძლება ვერ ჩაიცვა, მაგრამ სხვას ზემო. ახლა ის ნაზოს რო იცვა უხდები კი. მე რაღაც დაატოვე. აქ. მოყოლი ხარ აბა რა ვერ ჩავიცვამო შენ თვითონაც კვირაში ეხლა ვერ ჩავიცვამ აქ თქვა, მაგრამ ახლა ვერ ჩავიცვამო და ახლა ჩავიცვამ. ეს რა ეს ჩვენ არ უნდა მინი. მინი კაბა. არა. კაბა ესე იქნება, აი. ესე. ხო, ცივად ხოლმე რა გინდა? ძალიან მშვენიერია. რა მინი კაბები. ესენი მაინტერესებს. ეს ნათიასა. ე რა არის? სვიტრია თუ შარვალი? რენე ის სვიტრია რა. იმას ვერ გავიგებ რა ქვია. რომელია ყელია, რომელია ხელი. ვერ გაიგებ კაცო. როგორ არ მიყვარს ისინი რა ქვია ყელიანი სვიტრები ხალხნო? სვიტერი. აი, ცადე ახლა. მართლა კი მიყვარდა ყელიან სვიტრი, მაგრამ ახლა მეც კი მიჯო. ვი? ვი, რა ვარია? დიდი აქვს. ბებო, იმისავითა გაქვს ტომარასავით. მოდი ტომარჩიკ? რაღაცა გადაის. Let it snow, let it snow, let it snow. ყელიანი. რამეზე უნდა ჩაიცვა. ჰა. რამე უნდა ჩაიცვა მერე მაგის ხო, გარეთ. ამაზე ზედა რაღაცა ჩაიცვა. სადმე რო წახვალ ჩაიცვი. მშვენივრად. რა ქვია? დე ჩემ მოდაზე გამოდის. ხო, ისა აქვს, დეფილე. რა ქვია იმას? თან უყურებთ ხალხნო. ჰა? დეფილე აქვს. ჟიური ვართ ჩვენ. მოდის ექსპერტები. ახლა ვაი მე ახლა სვიტრი. მეორე. ა ვინც ის იძახიან რომ ეს სვიტრი სულ აცვიაო. ვინც ის ყოველდღეო და სხვა საღამოზე სხვა ფორმით მოვალ. სხვა იმით აი შემოვალ, ახლა სხვა. ისა წინ რა და ჩაიცვი. უი, წინ მოკლეა და უკან გრძელი. აი ისე ვეჯამებ ეს. მე რომ მაქვს სვიტრი. ხო, ეს ის მოწონს ნაზვდეიდას ჩემი. შენი ხო? მაგრამ მე იმაქ სვიტრს ვერაფერს ვერ ვიცოდი, კარგი კაი სახმარია. გამოსაყენებელი. კაი გამოსაყენებელი. ვაიმე როგორ არ მიყვარს ეს სიტყვა. შენ კარგად გექნება. ესა ჯობია ამას. ეს რო არ მოჩაქული შეკა. მე რა არის? ვაიმე რა არის ეგ ა? უკან გრძელია. უკან გრძელი წინ მოკლე რა არის ეგ ა? ის არის აღარ წილია ეს აღარ. წილი. მოდაშია ეგეც. ვაიმე. აი თან ასე აი. აი ეს. ეგენე მე მომწონს. გრძელი მკლავები რო აქვს. იძახი. გრძელი მკლავები რო აქვს მომწონს. მოწონს. მე კიდე თუ აქამდე არა მაქვს ამოკეცილი საქმეს რა ვერ ასე ვერ გავაკეთებ ვერაფრით. აი აუ ასე მომწონს. გავაკეთებ ახლა გარეთ უნდა რომ მიდიხარ ახლა სიცივეში ჩაიცვა. ასე ახლა მომწონს გარეთ ისინი მე რო აქვს. გარეთ ვიძახი მე გარეთ ხო მაგრამ ასე დავდივარ მე აი როგორც მიყურებ მე რა მეც ეგრე არ დავდივარ თვითონ სამუშაოზე. სად? მე რა დამკლავილი არ დავდივარ როდის კი მაცვია. სულ არ მაცვია იქ რო გამოდივარ. მოჩლაგუნდები ხოლმე მეუბნება ხანდახან თამაზ არ გაცივდეო. იმ ამას რო ბრეტელებიანი იყო ბოლოს. რა ბოლოს? გიო მე? მწვანე ბრეტელებიანი მაიკა. მწვანე მაიკა ბრეტელებიანი. კინა რო გადაირია კაცი, რა ხვდები კაცო, გასხვები რა ხვდები. რა შვები გაცივდებიო? ეს არ გამისინჯია. ჩემებივით არაფერი გესმის შენცა. შენც არაფერი გესმისო და მე ეცივდებითო. არაფერი გესმითო. ოი მე ვიწროა. რატომ მშვენიერია? საშენო არ არის, ვაიმე გაეკვე. ვაიმე რა არის ეგ ა? გრძელია ის. არა, არა. გაეკვე. რა არა ვიწრო ჩახვედი და. ეგ არის კაბა. მშვენიერი მოკლე კაბა. აი ეგ არის. ეს არის გრძელი. მოკლე კაბა და მოკლე კაბა. როგორი ისა აქვს რა ქვია? წიჭკა აბაში. ია, ესა? ხო, აი ისა ზემოდან. ესა? ხო. ცეცკური. წიჭკა თუ რა ქვია მაგას? ხო. რა ქვია მაგას აი ზე რო წერენ ხოლმე? ზოლები რაღაც. ეს ნამეტანი გრძელია შენ. ამაში შარვალი აღარ უნდა ჩაიცვა. არ უნდა ჩაიცვა, უნდა ჩაიცვა ეგა და იცი როგორი ჩექმები? ეს უფრო გრძელი ახლა რო კაბები აცვიაყე. იცი როგორი ჩექმები უნდა ჩაიცვა? როგორ ჩექმები? რა ქვია? ისინი რა ქვია? ასე, მაღალი, თან მაღალქუსლიანი, წვრილი ქუსლი რო აქვს ხოლმე. უფ, რომ ვიჯავებო მე. ქუსლიანი. ვეღარ გაივლი ქუსლიანზე ადამიანი. პრაქტიკულია დაბალია, რა არისო, აკოკინდებიან. ზოგი დაბლებზე ვერ დადის, მაგალითად ისე როგორც მაღალზე. კი. ზოგი ისე დადის მაღალზე, გეგონება არ კი, ზოგს უყვარს მართალია. ხო. და ზოგი ასე შვება, ზოგი. მოიცა ამ ბოლოს სადღაც დღას იმ ბაზრობაზე ბებია ჩემმა რო შეხება მაშინ. რა იყო მაღალქუსლიანები რო არ ჩაიცვა და კოკინებით რო არ წამოსულიყო, ამ ბოლოს რო ვიყავით ბაზრობაზე შენ რო შეხედე რა ციაო. რესტორანში ეპატიჟებოდა თუ მიდიოდა თუ ლილოში? ძლინ მიდიოდა. რა იყო ამ სიმაღლეები? მერე ძლინ მიდიოდა. მე რა ვიცი? კორკალით, ასე. ასე. არა დავცინი რა დავცინი მე დაცინოზე დაცინვა ისე მეჯავრება ადამიანი ჭირი დღესავით, მაგრამ არ როცა ვერ დადიხარ ხო არ უნდა ჩაიცვა. ლილო არ არის ეხლა იმ მაღალქუსლების ჩასასმელი დედა, რო დადიხარ, ფეხები გეტკინება. არ ეტკინა ფეხები მე რა ვიცი. თვითონ ეტკინებოდა შენ ხო არა მე. არ ეტკინებოდათ გიორგი, ყველას ზოგი დადის თავისუფლად. ზოგი დაბალზე ვერ დადის. ზოგი გაქვს რაღაც. ზოგს უყვარს. აი ჩემი ხელოვნების მასწავლებელი იყო. დაბლებით ვერ დავდივარო საერთოდ. იმიტომ რომ ის მოდერნი მაღალქუსლიანების იმას არ დაბლები რომ აცვიო, ფეხები მტკივნდებაო მერე. ხო, ჩაურია. ხო, მაღალქუსლიანები ეცვა იმ სიმაღლეები რომ რა რა მჭირს რა. არა, აი ახანა რა გაქვს მუწუგას რა ვიცი. აქა მერე, აქ ხო და აქ ხო, აი ეგ მეშლება მე თქვი რა, აგერა გაქვს, აი კი. აქაც, აქა, აქა. ეგ მეშლება ასე მგონია რაღაც დაგდისა თქვა. აქ. ამ ადგილას რა ჯანდაბაა ყველაფერმა ჩემით თვის მოიცალა. სამი მეგობარი გამიჩნდა სახეზე. ოღონდ ახლოს არ უნდა მოვიწიო მაგასთან, თორე გამოჩნდება აი მეხელას. არ მინდა ეგენი რა ოხრად მინდა. რა დედა? მე არ ვიცვამ ეგეთ რაღაცეებს, არ იცი. მოჩაჩუ მიჩაჩული რაღაცეები. ვაშო რამდენი ბლეკვი მაქვს ახლა. კიდე ერთი დღე მოვხვევ კიდე ხელს და ლაწას დავადევნ. დავაცრევინებ ქვევით. მე ვიცი. ყველა იმან აუ რამდენი უაზრო რაღაცა მოიყნის ხოლმე ღმერთო თავს. უნდა განხილო რა, გახილო თუ გამოხილო თუ რა. განხლამო. განხლამო, ხო, ვაშო მოწყვეტ. რა არის დედა? ჰა? რა ჭირს დედა? რა თვალებში დეები გელანდება? მოლანდებები მეწყება. რაღაც გიპრიალებთ მე და ხან ხან ჭენჭველა ხუჭუჭა თმა რო გაქვს ასე მგონია რაღაცა გაქვს აქ. ჩამომეძინა ეს მაშინ. აი იქანა დიდი სიამოვნებით მივწევთ არა ვარ რაფსის ხო ისა აქ ბუმბულა. აი აქეთ დავწევოდი და იმ ლამაზ ხედს უყურებდი მე მაგალითად. ტელევიზორი. უფ, ტელევიზორი სულ არ მინდა იმას უყურებ. თოვლი მოვიდა. შპიონ. ეგ გიორგის კუდია. ეგ ჩემი კუდია. ხო. ეგ ჩემი კუდია, მე მახურავს, არ დაიხუროს, სხვა დაიხურე მეორეს მოგვწე. აგერ არ არის. გიორგი, მე იცი დედა ის სპორტული, მაინც არ იცვამ შენ რა. ოიმე. სანამ ხარს არ შენი ხო წაი. ვიცი. არ იცვამ. ვიცვავ. ეგ ნახავ თუ არ ჩავიცვავ. ისე რა არის, იცი? ყველაფერს თავისი სილამაზე აქვს, აი უყურე, თოვლსაც, ზაფხულსაც. ზაფხულს არ აქვს არანაირი სილამაზე დედა. როგორ არა აქვს კაცო? ზაფხული არის ყველაზე ლაღარა სეზონი რაც იმაშია, რა ქვია, ბუნებაში. გაზაფხულსაც. ზაფხული ლამაზია, იმიტომ რომ გამწვანებულია ყველაფერი, მაგრამ სიცხე არის და იმიტომ არ გიყვარს შენ. ზაფხული მეზისხება. შენ გიყვარს გაზაფხული არის კარგი შემოდგომა და ზამთარი. მეტი არაფერი. ეგ სამი ის უნდა იყოს მარტო. ამოიღო ახლა ის თვე. ზაფხული გამოვიდეს. ეს ტყეშია სახლია შენი. ტყეშია ხო. მე ძალიან მშვენიერი. აგარაკია. ძალიან მშვენიერი. იქიდან მგელი აღმოვდება, აქედან დათვი, აქ გამოიდიან მერე გლერი, აქედან მგელი, იქიდან დათვი, იქიდან ტურა, იქიდან ის არა მთის ლომი, მელა, პუმა, ფოცხვერი, რა ვიცი, ყველაფერი. და უყურებ არა, ძალიან არ მინდა გამანვე თავი. გარეთ, ა შიგნ გექნება ახლა. შიგნ გექნება ყველაფერი, მაგრამ გარეთ ეზოში ხო უნდა გაყვიდე იქნება, პუმამ შემჭავოს მერე რა და. აქ რატო გილაკიე ქუდები დედა? აბა რა ქუდი? მე რა ჩამოცვივდა. ჩამოცვივდა. აი მაგ ქუდს გაჩუქებ მეო. მაგას ვერ ვიყურებ, არ მომდის. იქ პომპონიანი ფუთი კარგია. რატო სად იყო აქამდე? არ ვიცი ვერ პოულობდი. ერთისა არ იყო ხელთა თმარების. პომპონი. პომპონსკი. ფუდებიც კარგია. ჰარლემ. თან ჰარლემი აწერია. ჰარლემის ქუდი მაქვს. და იქ ხურად აღარ მოიხადა. It's my kud. ნინისი არ იყოს. ხო, it's my kud. დავიყურო. ეგ არა მეორეს მოქცევა. არ მინდა კაცო ორივე შენი იყოს. ბებია შენ პომპონიანს დაიხურავს ახლა. პატარა ბავშვით. მე რა პატარა ბავშვი ვარ, პომპონიანი რომ ახურავ? შენ ახლა შენ ახალგაზრდა ახალგაზრდა. რა ჩვენი პომპონის ქუდია. პომპონ ისა აქ რა ქვია ამაში. კარგად აქ და ხანდახან რო ნერვები რო დაგაწყდება იმას რა ქვია მოეფერები იმას. პომპონას. ხო. ეს ქვიში უნდა იმას აქ იყიდო. გარეთ ხო ქონდა ჩემი ჩასაცმელი, მაგრამ გავრეცხე. 70 ტანსაცმელი გაქვს და სულ იმას ისახე რა ჩაიცვა, რა ჩავიცვა, რა ჩავიცვა, ყოველ დილაზე მეც რა ჩავიცვა, რა ჩავიცვა, რა ჩავიცვა. ჩემი არ იყოს. მე ხო არ გამოვიცი დილიდან. 75 მილიონი ის მიდევს რა ქვია, სვიტრი, შარვალის და ვიცახი რა ჩავიცვა. პომპონი. იცი რას ვფიქრობ ხოლმე? ბევრი არ უნდა გქონდეს. აი, ეგ მინდოდა. ბევრი არ უნდა გქონდეს. ძველია თუ ახალი ბევრი არ უნდა არა. არა. საერთოდ. ცოდე ყოველთვის. ისე სიმართლე რო გითხრა, ბევრი რო გაქვს, ყველაფერს ვერ იცვამ. მართალია. მე როგორ ვიცი ხალხო, ერთ რაღაცას რო ამოვიჩემებ, იმას ვეღარ გადამაგდებინებ სანამ არ დაიხევა. უნდა დაიფხრიწოს, დაიდღლიზოს, იმის არ იყოს. თუ გახსოვთ ხალხო, რომ მეცვალ ხოლმე ვიდეოებში ის ქუდიანი, ეს ელვიანი ის რომ მქონდა. რა ქვია? ხო, დახეული იყო მკლავებზე. დახეული, ხო. მკლავებზე და მაინც არ წამეებზე დახეული მკლავებზე ესენი დახეული, მაინც არ ვაგდებდი. მაინც იცვამდა. მაინც ვიცვამდი. სამაგერად ქუდი ქონდა კარგი. ქუდი ხო. მაგრამ ბოლო-ბოლო ეშველა და და გავში. იმნაირი ქუდი არც, იმნაირი შემოსაცმელი არც ერთი არა ქონდა რა. როგორ? აი მაშინ რო ქონდა ნაცრისფერი. არა მანდ არ და არ ვიტაკე. არაფერს, არაფერს. განებე ხელი და ჩამოყალა. ძლივა ავასხე კამპეტენი. ძლივა ავასხე კამპეტენტი. რაზე? აი იმას. არა დამძნარი ნეტა ეგენი. არა კაცო. ან დამჟავებული ხომ არ არის? დამჟავებული არ არის. რა იცი? რას გაიგე? რა არ დამჟავებული? კამპეტე. კამპეტებზე იძახი. ეგ არა. არ დამჟავებული, როგორ ბიჭო? რა ვიცი, ცხელა სახლში და შეიძლება დამჟავდა, მე დამჟავდი აქა და. ჰა? ასი ცხენში. რამდენზე ვართ? 28-ზე ვართ ჯერ. გიორგი რა არის? რა არის ის რას მივეჩვე მე რა ვიცი. მე ჩემ რო იცის ხოლმე სერიალს რო უყურეს. დედა რა გაფქნა? დედა რა გაფქნა ესვრის? მე დედა დაარტყავს, დედა ჩაარტყავს, დედა ესვრის. ვინ შეხალ ვაიმე ვაიმე მარტო ერთი მანქანა ვაიმე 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 მოკლას, მოკლავს. მიდი მიხედე, მიხედე უკან მიხედე მოგდევს, უკან მოდის. ჩაგარტყავს მიხედე. მეგონება იქ ესვით. ვინ შეხალ ვი ვაიმე შეხალ რა ქნა ე რო ჩაიძინებ ხოლმე მე და უცბად. უიმე რა ქნა რა მოღვიდა? გიორგი ქედამ თავი გამომოუკვდა პატრონ. ხო. ვერ უყურე რა. ქედამ ეძინა. ქედამ ეძინა და ვერ უყურე. აი ჯერ მეტი გამჯავრებელი აღარ მამჯავრდა. ვინ შექალო ვერ უყურე და რა გაქნა დედა. ქედა მოვიწყდა. მოკლედ აი შეშა არ იწובה იმნაირი არ ვიცი რა. რო არის ამნაირი რა ვიცი მე. წინი გაუდი. ჰა? ხო. კარგად კაცუნებს. შეშამ რო იცის ხოლმე ხალხო ხმა ხო გესმით? ჩოთი რო ტახტი დაწვა და აი ის იყო ნამდვილი მშვენიერი ბექგრაუნდი იქნებოდა ვიდეოსთვის. ძალიან მშვენიერი. მე უნდა გადაგეღო. უნდა მოტყუდი თუ უნდა გადაგეღო. ისე ფოიერვერკის მაგივრად ეგ რო დამენთო. ისეთი ფოიერვერკი იყო რომ რა ვიცი. ჰა? ისეთი მოსულიყო მანქანა. რა? მანქანა? ხო. პაჟარია, პაჟარია. შეიძლება ვიღაცას რომ დაერახა მარტო რა დაერეკა მაგ იმაში რა ქვია. სახანძროში. ისეთი ხანძარი გავაჩინე. იცი რა ხელა დიოდა? ხო. ალი, ვაიმე და სამ პიტკინ პიტკინ. მერე ხო ხარ ხო ის ხო ავანთე. ღუმელი რომ მინდოდეს დანთება, თუ დავანთო გეფიცები? რა ჯანდაბა არის ის უცბად ავანთე და იმას რა ჭირს რა ვიცი მე. და ხანდახან ისეთ ღუმელს ავანთებ რომ პერფექტოს ეცხვდი. ხანდახან კაი ნათლია მყავს ხოლმე. ხანდახან გლახა. ხო. აბირბილდა რა ეცხვდი. აბირბილდა კი არა, აენთო რა სიტყვებიც მივეჩვიე რა არის ეს არა უბედურება. ნორმალური ქართული დამავიწყდა ხალხო თუ რა არის? ბირბილს კი. მერე მოდის. დაინახე რამხელა ცეცხლ გავაჩინე მიშველეთაო. ღორი შეეშინა, ღორი არ გავტრუხო. ღორი კი რაღაც იმას ავქენი გამოვარცხე. იმაში საღორეში გავუპუტავად. შეწვი. ხო, შეწვი. მე ღორიც რო ღარ გამოდიოდა გარეთ. მართლა? ხო, შიგნით იყო და ცეცხლს უყურებდა. შეეშინა. ხო. ერთა რა მაგარი მჭამელი ღორია შეხალო. მე ამნაირი არ ვიცი რა, მე ამნაირი მჭამელი ღორი არც ერთი არ მყოლია დედა. მჭამელი და გლახა იმას აშვება რა ქვია, ანგრევი გაუვლის. ხმას რო გაიგონებს, მოკლედ ერთი ამბავი გაუდის ჩამიყარეთაო. ამტვრევს იქაურობას. ეს რა არის ის გვყავდა ამის წინაზე რო ღორი გვყავდა ის იყო მართლა გლახა. ღორის შემასხალი. არ იყო ის ძალიან. კი იყო, მაგრამ აი ეს უფრო მაგარი. რას შეჭამდა დედა ხტუნაობდა ზემოთ? ზემოთ. ზვაერში იყო და რა შეჭამდა? რა შეჭამდა ზვაერში იყო და? ხალხო მართლა ვიძახი თუ ჰაერში დახტუნავდა. მართლაც ვამბობ ხალხო არ ვიტყუები. ნინი რო გეუნებოდათ ღორი, ჩვენი ღორი წაიყვანესო. ხო, ჩვენი ღორი მოიპარაო. არა. ხო. ჩვენი ღორი მოიპარაო. დაფრინავდა ხალხო ღორი ხტებოდა ზევით თხას. მერე გიორგი რო მოიჩნიდა იღლიაში და მოყავდა. მე ესე რომ დავიჭირე ბოლოს, ამ ბოლოს და რო იმას აშვებოდი ვეფერებოდი. როგორ გიყურებდა? თან ისე მიყურებდა და ისე მისმენდა ხალხო. ეგეც, რო ელაპარაკები ზის და დაიცადე დღეს წღანა ვეუბნები, გაიწიე უნდა ჩაგიყარო მეტი და მომჩერებია, გაიწია, გამაცა გავიდა? გავიდა იგი. ჩაუყარე და მერე მოვიდა. დღეს რა სასაცილო იყო გიორგის, უკოდო ძაღლი რო არის ეგ ზევი, წითელი. ხო. შენთან ერთად ხო არ ამყებს და ხმას რო გაიგონებს ჩემსას. იმათ რო ესეც დაიწყებს ხანდახან და მერე გაჩერდება. ხო, ეს დაიწყებს პირველი. მოვიდა ჩემთან და მიყურებს ასე. მოგეფერო მეთქი და და მიკნაო ლასავით რაღაცნაირად მოვეფერე და წამოვიდა. არ დაგყეფა ესე იგი. არა. კაია. ესე იგი წეღან კიდე ლუქსიმ შემჭამა. ყეფავდა? ყეფავდა და ის შიგნიდან ოღონდ გამოვიდა და გაჩერდი თქო რაზე მყეფ შემაიმუნო თქო და წავიდა უკან. ლუსი. ვის? ვალიკოსი. სასაცილო ძაღლი უკვე არის. ტყო ვერ დაგ. რატომ ყეფ შენ მაიმუნო თქო ვერ დამინახა ეტყობა სხვა ვეგონე ალბათ და. ო. არ მყეფს ხოლმე ზოგადად ეგ. დილას იცი რა არის? სოფოსთან გასასვლელი რო იყო. ხო. ის ძაღლი აშვებული იყო გიორგი. მივაო, მივედი იქანა. კაკრას იმ თამაზ რომელი გასასვლელი? სოფოს თავი თეთრი ძაღლი რო არის დიდი დაბომული. თამაზ თან ის იქ ეზოში რო ეზოში. აშვებული იყო და დადიოდა ასე. იქით ქონდა თავი ჩემსკენ კი არა. ეს შეტრიალებული იყო და ჩუმა-ჩუმად გავიპარე მეთქი არ გადმოხვდეს ახლა და არ მეცეს ეს ძაღლი მეთქი. ის იცი ეგ რა ძაღლია. ისე ჩქარად გავიარე რომ წამში რა. მერე რო გამოიარე? აღარ იყო მერე. დაწუნებული იყო. არ ვიცი, მერე აღარ ჩანდა, მე რა აღარც გამიხედია, მე დღე დამავიწყდა. უნდა გაიხედო ხოლმე შენც კიდე, რომ უცბად შესვლა შეაცრო. უნდა გაიხედო ხოლმე რომ მოდიხარ, დაადებ თავს და მოდიხარ იმისავით, რა ქვია. აღარ გამიხედია, დამავიწყდა. უნდა გაიხედო რომ შეასწრო შესვლა უცბად. იქნება გარეთ იყოს. სად შევასწრო? ან თამაზას ეზოში შეხვიდოდი, ან იქ გავარდებოდი უცბად. სადღაც იმას იზავდი. რაღაცა მინდოდა დამარცხ. კიდე ჩაიცვა და კიდე მოდის ახლა გაკეთ რა უნდა რა ვიცი. რა გინდა ბებო? რა შვები? რა დღეს მართლა დეფილე გაქვს თუ რა ხდება? რა გამარჯვება ფეშენ ვიკი კი არა მაქვს აქ გახსნი. არა. გამოგაჩინო. არა, ბებო, აბა. ფეშენ ვიკი? ხო, გამარჯვება ფეშენ ვიკი კი არა გახსნი. მოდის ექსპერტი ვარ, ხო იცი? დიზაინერი, ყოფილი მოდელი. რა მიაყოლებ მოაყოლებ თვალს რას ასაცილო ხარ? რას აშვებენ ბებია ჩემი? ვაიმე. ეხლა თოლს რო უყურებ, ისე მაჟრიალებს რომ რა იცი, შემაცივა. აი იქ არ იქნება იცი. იქ არ იქნება ჩემ ხელა ბუხარიანთი აგე ზურგი მომაცხელა. ოფლი გაგდის. ხო, ოფლი გაგდის, ისე ცხელა. ბუხარი ესე ძალიან ვერ გაათბობს, გაათბობს? როგორ არ გაათბობს? ბუხარი უფრო გაათბობს ვიდრე აი ის. არ მგონია. კი. როგორ არა? მთელი დღე რო დანთებული. იქ თან შეშებიც რო აქვთ მოისა და ალაგი ასე. სადა? აი მოჭრილი შეშები, აი. აა აგერაც აი. აგერაც. მე დავიცხაშებ. აი აქ ცხელა. ცხელა ხო? აი აქ აა ეს ქვისგან არის გაკეთებული, ნახე. ხო, ბუხარი. ნახე ხარ ხო ქვისგან არის ეს ბუხარი გაკეთებული. და რა ლამაზია, ხო? ლამაზად აქვს გაკეთებული. კრეატივ. მართლა კოხტად არის, აი სავარძლი სამი რომ ამ სანთლებს დააგვინდი. იმას რო იმას ახლა უყურებ. ციმციმებს, ხო. ციმციმებს. ხო. ეგრე არის ეფექტი. ის ცეცხლიც ეგრე არ არის. ცეცხლიც. ხო. უეჭველი ეს გაკეთებულია ხელოვნურად. ვიცი ამის გაკეთება, ესეთი რაღაცების გაკეთება ადვილია. ადვილი და ტელეფონით არ არის ადვილი, კომპიუტერით უფრო ადვილია. ფოტოში შეგიძლია ამოძრავო ყველაფერი. ხო, აი ეგრე არის ამოძრავებული ხო. ყველა ეგ. ხო, დივანს ვერ ამოძრავებ და მაგ დივანი ისედაც არ მოძრაობს და დგას. ხო. ეს მართლა კაი დივან-კრესლო ნახე კოხტა ეგ. დივანი აქვს მართლა ისინი სად არის? აი. ის მე მაგისი არ არის. მაგისია. ოღონდ ეგეთი სტილის გამო. სამი მაგისი. მაგისია და. კი. ეს ხალიჩაც რო აგია აქ რა არის აქ? ფუფულა. ხო, ისე აქაურობას უხდება გარემოს. რო იცოდი ამასაც რო უხდნო ხალიჩას ჩემი. კი. თეთრი. აი ამ ხელა ხალიჩა უნდა იყიდო, აი ფუფულა იყიდება. აი კაკრას, აი იქიდან, აი ასე. აქეთ არ უნდა. გვალი კი არა, ოთხკუთხედი. და ძალიან კარგი იქნება. მე მანდ დივანთან. ხო, ლამაზი იქნება, უნდა იყიდო. ფუმფულები ხო იყიდება? მე რა ლამაზებია სადები როა თეთრები და სხვადასხვა ფერი. ო, ფეხთლიანი არ უნდა იარო ახლა იმაში. და ფუშუნ გარეცხო. აქ იცი რა არის პრინციპში ჩვენ ჩუსტები რო გვქონდეს, აქ გვქონდეს მეთქი რა რო ვიყიდით აქ ფეხ, ამხელა მტვერი კი აღარ შეგვივა. აღარც იზავს, მშვენიერად ვივლით წინ და უკან ჩუსტები. აი იმას რო დავით გამავალს. ამას ის პეჩი აღარ პეჩი აგუჭებს ყველაფერს. კი, მაგრამ ეგ ფარდა რო გაგვიჩმახებს მანდა? გავაკეთებთ ამ ფარდას. აი მე გახსოვს მე და გოტეზი მანქანა ფარდა შევკერეთ. ის რო დავდგით. ეგ ფარდა უნდა გააკეთო, მეტი გზა არა გაქვს. მაგრამ იცი პრინციპში ეგ ფარდა რაფერი უნდა არა, აი ეგ უნდა გავაკეთო, ქალო, ხო აი იმათაც ისე ხო შევკეცავ და იქნება კაცო. სათყოში ჩამოვუჯობ, იმას შევკეცავ. როგორ შეკეცავ? გოტეზი ერთი ასე იქა სახლში? ხო, სადაც აი ესა. მიწი დააპაუზე და გეტყვი. ას განვადებას გავაკეთებ. რა გინდა ის კარმა განვადებით გამაგებინე? ერთი ახლა რა 600 ლარი მეტი. მერე 600 ლარი როხის რა უხრობა გინდა განვადება? განვადებით სხვა რაღაცა უნდა გააკეთო. ხო, განვადებას იმას კი ნუ იყიდი შენც რა ქვია. 5000 ლარიან იმას. გიორგი, ეს თავისთავად კეთდება ესა, ხო, უნდა გავაკეთოთ ეს აქ კარები უნდა ჩავსვამ, ხო? ეს ორი ოთახი. ეს ორი ოთახი თავისუფლად გადგება. ჩვენ იქით უნდა ვიწოლოთ სახლში. მეტი გზა არ გვაქვს. იქ საძინებლები გაკეთდება და დავიძინებთ იქ. რა არის ხალხი იქ არ იძინებს. იქ არ გვეძინა მე და გიორგის მთელი ზამთარი იქ არ მე რა ვიცი. ჩავცვამდით ხალათებს და ჩავწვებოდით. წინასწარ იმას გიო მეთქი მოდი ხალათი ჩაიცვამ და ეს ჩათვლებოდა. გიო მეთქი ახლა მე ჩამოვწვევ. გინდა მეთქი ერთი ჩურჩხელა გიო გამოუხედი შევაჭმევი მე იმოდენა ჩურჩხელა ამდენი ხანია არ გამიკეთებია. აა ვაკეთებ ცოტას. იმდენი ჩურჩხელა რა ვიცი მე რამდენი იყო ქალო. მოიწიე ცოტა და გამოჩნდი. ჩანვარ დედა რაღა გინდა. ჩანვარ რა გინდა ვიდეოში ჩემ ჩანვარ და. ხა იქ თუ არ გამოვჩნდები რა არის. ლაპარაკი ხო ისმის. მთავარია შენ გამოჩნდი და ეს ხედი და მე რა ცდილებელი კი არა ვარ. და იმდენი ჩურჩხელა არასოდეს არ გავუკეთებია და ერთი ცალიც არ მოყვა. ახლაც აღარა გვაქვს. ყოველ დილაზე გიორგის ხან გიო გინდა ჩურჩხელა მეთქი მივცემდი. გიო გინდა ჩურჩხელა მივცემდი, მაინც მე ყოველ დილაზე ვჭამდი. ყოველ დილაზე ვაჭმევდი. ლოგინზე. ხო გიორგიმ შეჭამა მე სხვა სხვა ისე ხო არ სადაყოფ შენ ახლა. არა დედა არცად არ შემინახე შენთან ვიცავ. კამფეტი მაქვს შენახული, მაგრამ ეს არა მაქვს. კამფეტი რაც მინდა, ჩემი კამფეტი აღარ არის და. შენ რომელი გინდა დედა? რომელი კამფეტი გინდა? ქოქოსის. ქოქოსის ხო. რა ღრმა კაცო. ქოქოსის გინდა? ქოქოსის ფასდაკლებაში იქნება აღდგომას კიდე. აღდგომა რა რა გადაიკიდე ამ აღდგომას? ახალ წელზე. არც მე არ მიყვარს აღდგომა ჭირი დღესავით არა. ჭირი დღესავით არ მეზარება, მაგრამ აი სასაფლაოზე გადასვლა მკლავს. ერთი პერიოდი რო არ გავუშვერ. ხო. კორონავის დროს. ხო არ ვიყავით, ვერ წავედით. ხო გადაახვედით სანთელი. შენ? მე წავედი, ხო. თუ ჩვენ არა, შენ არა, ჩვენ არა, მე წავედი, მაგრამ სანთელი არა, არანაირი სანთელი არ იმას დამხვდა პატრული, ვერ მივხვართ და ვსო, წამოვედი უკან. რაღაც ვიზავდი, ხო არ გადავახტებოდი თავზე. ხო, მართალია. არ შეიძლება მისვლა. რა არის ისე რა? რა არის? კორონა გადაგვედებ? ესე რა იყო? რა იყო? რა არის? სასაფლაოდან კორონა გადაგვედებოდა. იმიტომ აქ დალის რომ მათ ხო ბევრი ხალხია საერთოდ აღდგომას და თითო მაინც შეეშვათ შენ. თითო მაინც შეეშვათ. რომ მიცვალებული დღის განმავლობაში. დღის განმავლობაში. აი მე ნეტა სულ ისეთი წიღი რომ ყოლ იქ არ მიმიყვანა და სულ არაფერი არ მინდა სულ. იქ არა მქონდა. მე რა ვიცი ის არის იქ ი ადამიანს რა მოკლავს ვისაც იქით არ გადაგვედებოდა იქ. ასე მგონი ეხლა ადამიანი არ არსებობს რომ ვიღაცას მიცვალებული არ ყავდეს. რამდენიც გინდა და არიან დედა რო არ წემოყვენ რომ არავინ არ აყავს ბერე ისე დაბერდებიან რომ ის. გიო ცოტა მოუკენი მაგაში კაცო. რასა? მაგ რა ქვია ფარდა არ გვაქვს. რა ფარდა კაცო? ციმციმებს. აა განათებას. მეთქი რა ფარდას მოუკენი. ესე რო იყოს? აიმე ვაიმე ვაიმე. უსრებ კაცო. წამეგე. იცი აი ახლა გიორგი აქ ვიტყოდი, იცი მე. აი ვიტყვი. აი იქით მერე ასე უნდა გააყოლო ისინი. იცი რა არის დედა? ეხლა ეს რო იყოს ის ჩვენი სახლი, ხო? იცი რა მოუხდებოდა? ეს ფარდა განათება, აი ხოთოლს, აი ფანჯარაზე, აი ექა და აი ეგ. ორივე მხარეს, სუფთლად გააკეთე ფარდა განათება, მერე აქეთ გააკეთე ბუხარზე რამე ლამაზად გვირგვინი დაკიდე, ლამაზად მორთევი, დაალაგე აქ რაღაცეები. მაგიდაზე შეიძლება გაკეთება. აი მაგიდაზე არის რაღაცები. მაგიდაზე არის, ხო. ოღონდ უკეთეს რაღაცეებს დატვირი. აი ამ სანთლებს ამოვიღებთ, იმიტომ რომ სანთლები არ მიყვარს. სანთლების ადამიანი არა ვარ მე. აი აქეთაც ყოფილა მდივანი, აი. სად? აი, აქაც ყოფილა, ეს არა ჩანს. რა არის, რატო არ გამოგვიჩინეს? 1 2 3 4 5 ოთხეული ყოფილა. ხუთეული რა, ხუთი მე კრუგია, კრუგი. არ არის კრუგი, ნახევარია. ერთი, ეგეთი დივანია. ოღონდ მაგაზე პატარა. ეგეთია. ერთი დიდია, ერთი ცოტა პატარა და სავარძლები. მაგარი რაღაცა არის. თან ბუხარიც ლამაზია. დიდი, პატარა და სავარძლები. ბუხარიც ლამაზად არის გაკეთებული. ხო. იქ პატარა ნაძვის ხე, აქ დიდი ნაძვის ხე, რა მაგარია. აქ პატარა დგას, იქ დიდი დგას, მორთული არა ოღონდ. ხო, თოვლისა და თოვლილი ოღონდ, აი აქ ეს რომ მორთო და აციმციმო. ხო. ოღონდ იცი როგორი ნათები იცი? აი თეთრი, ყვითელი ნათე, აი ისეთი, აი. ყვითელი განათება, თბილი განათება. ხო, ყვითელი ან თეთრი განათებით. აუ მაგარი იქნება. სხვათა შორის რასაც ვიძახი ამ იმაზე, შუშაბანძზე მაგარი იქნება ეგა. აი ესენი. ხედია, შუშაბანძს არ ვიძახი. ხედი არის, ხო, ხედი. ხედი არის, ხედი. ხედი, ხო. ხედზე. სხვა შე მაგარი იქნება ესენი, აი ციმციმები. სავარაუდოდ აქედან ბოლომდე არის შუშა, აქედან დაწყებული. აქედან, აი. ბუხართან მთავრდება. ხო. შეიძლება აქეთაც არის და რა ჩანს. მაგარი არა, ბუხართან არ იქნება, იმიტომ რომ კედელი იქნება ბუხართან. მაგარი გაკეთებული. ხელოვნურია, მაგრამ ზოგადად მაგარი გაკეთებული უნდა იყოს. სახლი იქნება ეს სახლი და სურათია გადაღებული ისე, რომ ხელოვნურად აქვთ გაკეთებული მერე. უბრალოდ ხედი მაგარია, მაგარია რა. თან გარეთ რო თოვს. აქ არა კისთვის მაშვე მაგარია. თეთრი იატაკი, აუ რა მაგარია. თეთრი იატაკი, და ყველაფერიც კარგია. თეთრი ისინი, კრემისფერია ესენი უფრო. და აი ისა რა ქვია, აი მართლა შეხამებულად არის და თან ისიც რა ქვია, ბუხარიც ლამაზია. ბუხარიც ლამაზია და ისიც ქვაც ეგრე აქვთ რაღაცნაირად შეხამებული, გაკეთებული. კრეატიულად აქვს მოფიქრებული ვიღაცას. მართლა ლამაზი კარგი, კაი ისა. კი ბატონო. ლამაზია აი. თუ მართლა სახლი არ არის და ფოტო აქვს გადაღებული, უბრალოდ ფოტო აქვს გაკეთებული, ხელოვნურად აქვს გაკეთებული. ხო. მართლა იმას უქნია. ბევრი შრომა ჩადო მაგ ყველაფერში, რომ ესე ლამაზად გამოსულიყო ხალხო, უყურეთ, კრეატივი როგორ არ არის? არის, არის. ყველაფერი შეხამებულია ერთმანეთში. ძალიან ლამაზად. აი მაგიდაც ხეს შეესაბამება. ამას. ხო. ესენი დივნები ამას შეესაბამება და იატაკს და გარეფონს. ესენიც ამას შეესაბამება, აი ხის ისინი. დაგვეცა მაგაზე და ყველა. გიორგი რამდენი დრო გვაქვს დედა არ გავიდეთ იქ ძალიან დიდზე. 59-ზე. დავამშვიდობოთ? და თუ უნდა დავამშვიდობოთ, რა ვიცი. თუ უნდა დავამშვიდობოთ. ნუ გუშინ გვიან დაიდო ვიდეო. ხო, დავამშვიდობოთ. გვიან იდება ხოლმე. აბა හෙდა აბა හෙდა, აბა ხო. მოგესალმებით მეთქი და გემშვიდობებით. კარგად იყავით. კარგად იყავით. <coughs> ბედნიერი ღამე. მშვიდობიანი. და ჯანმრთელი. და უფლის წყალობა არ მოჰკლებოდეს არც ერთს. და გვწამდეს უფლის. აბა ხედა, აბა ხედა, აბა ხო. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ვისაც არხი არა გაქვთ გამოწერილი,. გამოიწერეთ და არ დაგავიწყდეთ, რომ ზალის ღილაკი გაააქტიუროთ. აბა ჰე და აბაჰო, კარგად იყავით.